როდესაც ვსაუბრობთ როგორ უნდა გაზარდოს კომპანიამ გაყიდვები ან როგორ გახდეს უფრო მომგებიანი, ამ დროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის მარკეტინგი. რატო მარკეტინგი? არა აქვს მნიშვნელობა, რაც არ უნდა კარგ პროდუქტს ან სერვისს აწარმოებდეს კომპანია, თუ მომხმარებელმა ბაზარმა ამ პროდუქტის შესახებ არ იცის, საერთოდ რა აზრი აქვს ამას, რა მნიშვნელობა აქვს. ყოველდღიურად ფიქრობ, რომელი პური ვიყიდო, რომელი რძე ვიყიდო, სად შეუკვეთო კაბა, მაგალითად სად ვიყიდო ფეხსაცმელი, რომელ რესტორანში წავიდე. კონკრეტულად არ ვახორციელებ მარკეტინგს, მაგრამ ვართ მარკეტინგის ობიექტები. მარკეტინგი არ არის მხოლოდ რეკლამა, ძალიან ისეთი ფართო მცნება არის და ერთ-ერთი უმსხვილესი ბიზნეს ფუნქცია არის. მარკეტინგი მოიცავს რეკლამას, საზოგადოებასთან ურთიერთობას, სოციალურ მედიას, კონტენტ მარკეტინგს, საძიებო სისტემების ოპტიმიზაციას, ბაზრის კვლევას, მომხმარებლის კვლევას, რა პროდუქტი უნდა ვაწარმოო, როგორი უნდა იყოს, რა გემოქონდეს, რა სურნელი, რა შემადგენლობა, რა ფასი დავადო, სად გავყიდო, როგორ გავუკეთო პრომოუშენი, ანუ პროდუქტს როგორ გავუკეთო სტიმულირება და რა საკომუნიკაციო არხებით მივაწოდო ინფორმაცია მომხმარებელს. ეს არის ზოგადად მარკეტინგი. როდესაც მარკეტინგზე ვსაუბრობთ კლიენტზე, მომხმარებელზე ორიენტაციას. ამას ყველასგან გაგვიგია, ყველა მენეჯერისგან, ყველა ლიდერისგან, ყველა ამბობს, რომ უნდა ვიყოთ და ვართ კლიენტზე ორიენტირებული. მაგრამ სამწუხაროდ ეს ძალიან ხშირად ასე არ ხდება. გვავიწყდება ხოლმე და გვიჭირს მოუსმინოთ მომხმარებელს. რატო უნდა მოუსმინო მომხმარებელს? იმიტომ რომ მე არ უნდა ვაწარმოო ის პროდუქტი, რაც მე მინდა ვაწარმოო და მგონია რომ ეს არის ძალიან კარგი. უნდა მოუსმინო მომხმარებელს და დავაკმაყოფილო მომხმარებელთა მოთხოვნილებები და საჭიროებები. ეს კომპანია, რომელიც საუკეთესოდ ახერხებს იმას, რომ სარგებელი ფასეულობა შეუქმნას მომხმარებელთან, აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის აწარმოებს თვითონ წარმატებულ მარკეტინგს. სანამ მოკლედ შეუქმენი კომპანია, გამოუშვი პროდუქტი, შეიძლება მეგონოს, რომ იცი რა, ყველას მოეწონება ჩემი პროდუქტი და ძალიან მარტივად გაიყიდება, ყველასათვის იქნება. ეს ასე არ არის ხოლმე კი რა, და ასე არ არის ძალიან ხშირ შემთხვევაში. როდესაც უშვებ პროდუქტს, ისევ და ისევ უნდა კონდეს შესწავლილი მომხმარებელი, უნდა იცოდე მისი ფსიქოლოგია, უნდა იცოდე მისი ქცევა როგორია, რა ახდენს გავლენას მისი ყიდვის გადაწყვეტილებაზე. ანუ ამას ვეძახეთ ხოლმე ანალიტიკურ მარკეტინგს, რომელიც მოიცავს მომხმარებლის შესწავლას, გარემოს შესწავლას, იმ ინდუსტრიის შესწავლას, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური სიტუაცია როგორია იმ გარემოში, სადაც შენი კომპანია ფუნქციონირებს და კონკურენტები. ზედმიწევნით უნდა იცოდე, რას აკეთებენ კონკურენტები, როგორია მათი პროდუქტი, როგორი მახასიათებლები აქვს, რა ფასი აქვს, სად იყიდება და ასე შემდეგ. რა ნიშნის მიხედვით შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ მაგალითად ბაზრის სეგმენტებად დაყოფა? ეს შეიძლება იყოს დემოგრაფიული ფაქტორები, დემოგრაფიული ფაქტორი შეიძლება იყოს ასაკი, სქესი, მაგალითად შეიძლება პროდუქტი გამოუშვას კომპანიან ქალებისთვის, გამოუშვას კაცებისთვის, და მაგალითად რო ავიღოთ ცნობილი საერთაშორისო ბრენდი პამპერსი. ასაკობრივი სეგმენტაცია ხო კონკრეტულად დემოგრაფიის ნიშნის მიხედვით, და ვიცით რომ ბავშვებისთვის უშვებს პროდუქტს 2 წლამდე, მაგრამ სხვადასხვა პროდუქტი აქვს: ახალშობილისთვის, 2 წლის ბავშვისთვის, 5 თვის ბავშვისთვის, 10 წლის ბავშვისთვის. ანუ ხედავთ რომ პროდუქტი მორგებულია კონკრეტული ბავშვების სასიცოცხლო პერიოდებზე, ციკლებზე, და პროდუქტის დიზაინი და შეფუთვაც არის შესაბამისი. აი მაგალითად მაქვს საოჯახო სასტუმროების ქსელი და მაგალითად თბილისში სასტუმროს არ ექნება იგივე ფასი, რაც ექნება ქუთაისში. ამ შემთხვევაში ეს აქ ადგილი აქვს გეოგრაფიულ სეგმენტაციას და შეიძლება იყოს ქვეყანა, ქალაქი, უბანი და ასე შემდეგ. და კიდევ ერთ მეოთხე ნიშანი სეგმენტაციის საკმაოდ საინტერესო, ეს არის ფსიქოგრაფიული ქცევითი სეგმენტაცია. ანუ მარკეტერი, კომპანია ბაზარს ყოფს ადამიანების ფსიქოლოგიის და ფსიქოგრაფიის მიხედვით. ანუ იმის მიხედვით, მე როგორი ფასეულობა მაქვს და როგორი ცხოვრების სტილი მაქვს, შეიძლება პროდუქტი იყოს განსხვავებული. აი მაგალითად, ტურისტული სააგენტო მაქვს, საქართველოში ვყიდი ტურისტულ საგზურებს და მე ვთქვათ, ავირჩიე სეგმენტი, რომელსაც აინტერესებს სპორტი. მას ვთავაზობ სპორტულ პაკეტებს. მეორე სეგმენტი, ეს არის თქვათ ექსტრემალური თავგადასავლების მოყვარული მომხმარებლები, მათთვის შესაბამისი პაკეტი მაქვს. ის ვისაც აინტერესებს ისტორია, კულტურა, შესაბამისი საგზური მაქვს. ან შეიძლება საერთოდ საგზური მქონდეს მათთვის, ვისაც უნდა მშვიდი დასვენება და რელაქსაცია. დავყავით ბაზარი სეგმენტებად, გადავხედე და შემდგომი ეტაპი სტრატეგიულ მარკეტინგში, ეს არის ავარჩიო მიზნობრივი ბაზარი.
ანუ როგორ უნდა ავარჩიოს მიზნობრივი ბაზარი? იმის და მიხედვით ის უნდა იყოს ჩემთვის ხელმისაწვდომი, ეფექტური, ნიმზიდველი, სიდიდის მიხედვით, ზომის მიხედვით. ან შესაძლებელია ავარჩიო იმის მიხედვით, რომ საერთო ფასეულობები ქონდეს და ძალიან თქვა გავდეთ ერთმანეთს. როდესაც შევარჩიე ჩემთვის ხელსაყრელი მიზნობრივი სეგმენტი, რომელიც ფიქრობ, ჩემთვის მომგებიანი იქნება, ეს ბაზარი ჩემთვის ხელმისაწვდომი არის, მე ვაკეთებ უკვე პოზიციონირებას. ანუ რა არის პოზიციონირება? პოზიციონირება ეს არის ბრენდის იდენტობა ადამიანის გონებაში, თავში, ცნობიერებაში. მართალია, იწყება პროდუქტით პოზიციონირებაც, მაგრამ არის ძალიან ცივი არახელშესახები გრძნობებთან, ინსტინქტებთან დაკავშირებული. ანუ ყველა ბრენდი და კომპანია არის უსულო, ხო? არ აქვს მნიშვნელობა, ბანკია, სასტუმროა, ავტომობილების კომპანია, მაგრამ ერთგვარად ხდება მათი გაპიროვნება, ანუ ადამიანური თვისებების მინიჭება ხდება და ეს არის პოზიციონირება. ხშირად ამბობ, რომ განსხვავებულობის დიფერენციაციას უნდა მისდევდე და ეს დიფერენციაციის წერტილი კარგია, როდესაც არის ისეთი რამ, რაც არ აქვს შენს კონკურენტს. შენ გაქვს და ის არის ძალიან მოთხოვნადი, ფასეული და ღირებული მომხმარებლისთვის, ვინ შეიძლება იყოს ჩემი პოტენციური მომხმარებელი. რას ნიშნავს პოტენციური მომხმარებელი? მაგალითად, ღვინის კომპანია მაქვს, ბასხამ ღვინოს და ვიცი მე, რომ 18 წლამდე ინდივიდები არ არიან ჩემი მომხმარებლები და ასაკოვანი ინდივიდები, რომლებისთვის ღვინის დალევა არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ წნევა აწუხებთ. ანუ აი, ვისაც კი ხელი მიუწვდება აქ შესაძლებლობა, სურვილი რომ იყიდოს ჩემი პროდუქცია, შეადგენს პოტენციურ ბაზარს. მოდით შევხედოთ თვითონ როგორი არის ყიდვის გადაწყვეტილების მიღების მთლიანი პროცესი და ჯაჭვი. შედგება 5 ეტაპისგან. პირველი ეს არის საჭიროების აღიარება. აი, გავიაროთ ერთი მაგალითის მიხედვით, აი მაგალითად მინდა ვიყიდო ტელევიზორი. საჭიროების აღიარება ხდება საიდან? ის რომ თქვათ მე გამიფუჭდა ტელევიზორი, ან ჩემ მეგობართან ვიყავი, ახალი ტელევიზორი იყიდა აქო, მე მომინდა ძველი ტელევიზორის გამოცვლა და დადგა საჭიროება, მოკლედ გამოვცვალო ტელევიზორი. ეს არის პირველი ეტაპი. მეორე ეტაპი ეს არის ინფორმაციის ძიება. ანუ რას ვაკეთებ? ზოგი მომხმარებელი ადგება და თქვა დაურეკავს მეგობარს, ახლობელს, თქვა ვინც მისთვის ტექნიკაში ერკვევა და კითხავს რომელი ტელევიზორი ვიყიდო, რომელი ჯობიაო. ვიღაცა შეიძლება ადგეს და მივიდეს მაღაზიებში ტექნიკის, იქ კონსულტანტებთან გაიაროს კონსულტაცია, მიიღოს ინფორმაცია და მერე მიიღოს გადაწყვეტილება, ან არიან ეგრეთ წოდებული მომხმარებლები, რომლებიც თქვა შევლენ ინტერნეტში და გაეცნობიან მომხმარებლების შეფასებებს ინდივიდუალურს და იქიდან მიიღებენ გადაწყვეტილებას. მესამე ეტაპი ეს არის ალტერნატივების შეფასება, ანუ მე მოვიძიე ინფორმაცია, უკვე დამიგროვდა და უნდა მივიღო გადაწყვეტილება. ხო, ალტერნატივები უნდა შევაფასო. უნდა გადავწყვეტო ჩემთვის რა არის მნიშვნელოვანი ფასი, ტელევიზორის მახასიათებლები, არ ვიცი, რეზოლუცია, პიქსელები, ფერები, რაც უფრო ბევრი მრავალფუნქციური არის. მოკლედ, რაც არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, ღირებული, ვიღებ გადაწყვეტილებას და მეოთხე ეტაპი არის ყიდვის გადაწყვეტილება და მე მეხუთე ეტაპი გვაქვს ყიდვის შემდგომი ქცევა, ანუ ვიყიდე ტელევიზორი, თუ არ მაყოფილი ჩემს ახლობლებს ვეთყვი, რომ მაყოფილი ვარ, კარგი ტელევიზორია, თუ მაყოფილი ვარ, ბუნებრივი ამის შესახებ გავაკეთებ კომუნიკაცია, შეიძლება სოციალურ მედიაშიც დავწერო, დავრეკო იმ მაღაზიაში, იქაც მოვუყო. მაგრამ 5 ეტაპისგან შედგება მთელი ყიდვის გადაწყვეტილების მიღების პროცესი და მარკეტერმა, მარკეტინგის მენეჯერმა უნდა იცოდეს თავისი მომხმარებლის გადაწყვეტილების მიღების პროცესი, იმიტომ რომ არსებობს პროდუქტები, სადაც უფრო დაბალი ჩართულობა არის. ხა ტელევიზორი არის მაღალი ჩართულობის პროდუქტი, იმიტომ რომ ამას მე ტელევიზორს თვეში ერთხელ არ ყიდულობს არავინ და შეიძლება წელიწადში ერთხელაც არ ყიდულობს. ამიტომ სანამ მე გადაწყვეტილებას მივიღებ, რომელი ტელევიზორი ვიყიდო, 5 ეტაპს გავდივარ, მაგრამ მე ყოველდღურად ყიდულობ პურს, ხო? და პურის შემთხვევაში აი ესეთ კვლევაზიებას, ალტერნატივების შეფასებას არ უთმობ დიდ დროს. საჭიროება დგება, ჩავდივარ მაღაზიაში, ყიდულობ და მოვდივარ. ანუ იმის და მიხედვით თვითონ პროდუქტი როგორი კატეგორიის არის, მაღალი ჩართულობას ითხოვს თუ დაბალ ჩართულობას მომხმარებლის მხრიდან, განსხვავდება ეს მთელი ყიდვის გადაწყვეტილების პროცესი. და რაც შეეხება თუ რა ახდენს გავლენას, არის სხვადასხვა ფაქტორები. ახდენს გავლენას დღესდღეობით ძალიან მომხმარებელთა მოსაზრებები და შეფასებები, ხო? არის სოციალური მედიის ეპოქა, ინტერნეტის ეპოქა და შევდივარ, ვნახულობ რას წერენ, რას ამბობენ ამ პროდუქციაზე და ამის მიხედვით მიიღებ გადაწყვეტილებას. ძალიან სანდო წყარო არის ახლობლის მეგობრის რეკომენდაცია და ინგლისურად გამოვიყენებ ამ ტერმინს, ინგლისურ ტერმინს გამოვიყენებ word of mouth, ანუ მე თუ ახლობელი მეტყვის, რომ იცი რა, ეს
ჩაიდანი არ იყიდო არ ვარგა, მე არ ვიყიდი ამ ჩაიდანს. ამას ძალიან დიდი ძალა აქვს და ძალიან ისეთი სანდო წყარო არის. ასე თქვა, სოციალურ-კულტურული მახასიათებლებით ფაქტორებით ძალიან დიდ გავლენას ახდენს, რა ტენდენციები არის, შემოსავალი თვითონ როგორი არის, თქვა, გასაკობრივი ჯგუფი და სხვა ბევრი ფაქტორები.